მოგესალმებით ამ მომენტ ძვირფასო ქართული ტელესერიალის მაყურებლებო, ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურა, ხელოვნება, სულიერება. ჩემი დღევანდელი ძვირფასი სტუმარია მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე. მე უფრო ანანიას წარდგენა ჩვენი ტელემაყურებლებისთვის და საზოგადოებისთვის, ფართო საზოგადოებისთვის. რა თქმა უნდა, დიდ სიხარულს იწვევს, რამე თუ მე უფრო ანანიას ღვაწლი და ამაგი, რომელიც მან გასწია ქართული ეკლესიის ისტორიის შესწავლის საქმეში, ძალიან დიდია, განუსაზღვრელია. მე ვერც წარმომიდგენია, რომ მე უფრო ანანიას ბოლო დროს გამოცემული საქართველოს ეკლესიის ისტორიის ავტომეულის გარეშე ჩვენი ეკლესიის ისტორიის შესწავლა და გამომზეულება მოხდეს მისი დიდი ღვაწლი საქართველოს წინაშე. მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ არ გამიხილო, არ ვახსენო ის დიდი ღვაწლი, რომელიც ქართული საეკლესიო სამართლის კუთხით გასწია და კანონების კრებული მთლიანად დიდ ერთტომეულად გამოსცა მე უფრო ანანიამ. არ შეიძლება არ ვახსენო მისი უმნიშვნელოვანესი ნაწარმოები და შრომა, რომლის შესახებაც გვექნება დღეს საუბარი. ქართული ეკლესიის, საქართველოს ეკლესიის იურისდიქცია ჩრდილოეთ კავკასიაში და ასევე ეპარქიების ჩამოყალიბება ისტორიულ სამხრეთ საქართველოში, ტაოსა და ლაზიკაში. დიახ, ჩვენ გარშემო ისეთი მეზობლები გვაკრავს, რომ შაგრენის ტყავით დაპატარავდა საქართველო, მაგრამ თუ ვინმე ომობს ჩვენი ტერიტორიების, ჩვენი მყობადის, ჩვენი ისტორიული საზღვრების დასაცავად, ეს არის მე უფრო ანანია ჯაფარიძე. სანამ ეს სკელტანიანი შრომა იხილავდა მზის სინათლეს ქართული ეკლესიის იურისდიქცია ჩრდილოეთ კავკასიაში, მანამდე იყო შედარებით პატარა, თორემ ისე 15 ფორმიანი წიგნი არ არის პატარა. საქართველოს ეკლესიის საეპისკოპოსოები ალბანეთსა და ხუნძეთში. აი ამ შრომებში წამოჭრილი პრობლემები ფაქტიურად არის სახელმწიფო დონის და სახელმწიფო პოლიტიკის დონის გადასაწყვეტი. იმიტომ რომ მოგეხსენებათ დღეს სოციალური ქსელით, ინტერნეტ ქსელით, რომელსაც აუარებელი მომხმარებელი და მილიონობით მომხმარებელი ყავს, მიდის ბრძოლა საქართველოს წინააღმდეგ. ეს არის უხმლო ბრძოლა ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ და თუ ვინმე იცავს იმ ისტორიულ სიმართლეს, თუ ვინმე ცდილობს იმ ისტორიული ჭეშმარიტების დადგენას, ეს გახლავთ მე უფრო ანანია ჯაფარიძე. მე ბედნიერი ვარ, რომ დღეს ჩემი სტუმარია. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქართული ტელევიზიის ეთერში პირველი გადაცემა, თორემ მე უფრო ანანია ბევრჯერ ყოფილა ჩემთან ეთერში და ჩვენი სწორედ დღეს განსახილველი ორი უმნიშვნელოვანესი საკითხი გვექნება. უპირველესი მაინც ის არის, რომ საქართველოს ეკლესიის ისტორია ფაქტიურად ჩვენი სამშობლოს ისტორია, ჩვენი ერის ისტორია, ჩვენი იდენტობის განსაზღვრელია და სწორედ ამ მამულიშვილურ დიდ საქმეს ემსახურება ძვირფასი მე უფრო ანანია ჯაფარიძე. მე სიტყვის ალავერც გადავალ მე უფესთან და პირველი ჩემი შეკითხვა ასეთი მოწიწევით ეს იქნება მე უფრო, რომ რა მიგიყვანათ თქვენ აი ამ წიგნამდე, ამ დიდ შრომამდე, ფუნდამენტალურ შრომამდე, რომელიც საკმაოდ სკელი მოცულობისა 1000 გვერდზე მეტია და საქართველოს ეკლესიის იურისდიქცია ჩრდილოეთ კავკასიაში, რამე თუ დღეს ჩრდილოეთ კავკასია მოიხსენებათ რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაშია და აი თუ ვინმე საუბრობს ჩრდილოეთ კავკასიაზე და ჩრდილოეთ კავკასიაში ქართული ეკლესიის იურისდიქციაზე, ქართველთა ეთნიკურ წიაღსვლებზე, მათ ნაშთებზე ჩრდილოეთ კავკასიაში, ეს არის სწორედ თქვენი ციგნი. მე ამავე დროს არ შემიძლია არ გავიხსენო 90-იან წლებში ხელიდან ხელში გადადიოდა მე უფრო ანანიას ციგნი ქართველთა ბიბლიური წინაპრები. ეს იყო ციგნი, რომელსაც ალბათ ყველა ქართველი კითხულობდა. ეს იყო ის პერიოდი 90-იანი წლების შემდეგ, როდესაც კომუნისტური მმართველობის შემდეგ
შესაძლებელი გახდა სასულიერო ლიტერატურასთან, ჭეშმარიტ ეროვნულ ლიტერატურასთან მიახლებდა უპირველესი, როდესაც შემიყვარდა მეუფე ანანია ჯაფარიძის ღვაწლი და მოღვაწეობა, სწორედ ეს წიგნი იყო ქართველთა ბიბლიური წინაპრები. ეს რომ არ მეხსენებინა ამ გადაცემაში არ შეიძლებოდა. მაგრამ გავაგრძელებ ისევ თემა საქართველოს ეკლესიის იურისდიქცია ჩრდილოეთ კავკასიაში. აი, საიდან წამოვიდა ეს იდეა, საიდან დაიბადა ამ შრომის, ამ ფუნდამენტალური შრომის შექმნის იდეა? ბატონო ვაჟა, დიდი სიყვარულით გლოცავთ, გავკურთხებთ. მადლობა. მადლობელი ვარ, რომ განებორებული ვარ თქვენგან, გამიზანდებით ჩვენი ერის ერთ-ერთი უდიდესი მოწმასული მუშაკი, გამოჩენილი პოეტი, საზოგადო მოღვაწე, მკვლევარი, დიდებული მკვლევარი, დიდებული ნაშრომები გაქვთ, განსაკუთრებით ბაბას ერთ-ერთ თქმა გიორგი სააკაძის შესახებ თქვენ მრავალ ტამეულებს. ახლა 400 წელი ახლოვდება მართლობის დიდი გამარჯვებიდან და აი ეს თქვა მისი მადლი და ღვაწლი აი ამ დიდი გამარჯვებისა, მნიშვნელობა ამ დიდი გამარჯვებისა ჩანს თქვენ წიგნებში და თქვენი წიგნის გარეშე ეს რა თქმა უნდა დღეს ოლივერ ჩაივლის. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დიდი ღვაწლისთვის. მადლობა, მადლობა მეუფე. რა შეეხება აი ჩემ წიგნებს და ჩრდილო კავკასიას, იქამდე მოგახსენებთ და გეტყვით რომ როცა ვიყავი სულებით ახალგაზრდა ეპისკოპოსი, ეს 80-იან წლებში, როცა მაგურთხა პატრიარქმა 91 წელს, ესე იგი თავისთან დამიახლოვა და ჩამბარა სხვადასხვა განყოფილება. აქვე უნდა მაპატიოთ, რომ მეუფე ანანია ჯაფარიძე არის ყველაზე უხუცესი ეპისკოპოსებს შორის, რომელიც ილია მეორის უწმინდეს და უმეტარეს ილია მეორის კურთხევით ხელდასმული ეპისკოპოსი. კი, ქიროტონით ახლა. ქიროტონი არის ყველაზე უხუცესი. ჩემს მეორეა ყველა ნაკურთხი, ვინც კი არის დღეს ჩვენი ეპისკოპოსი, ეპისკოპატი. და ჩვენ უწმინდეს პატრიარქთან ძალიან ესე ყოველდღიური ესე მუშაკობა გვხდებოდა და ესე ხედავდი, რომ პატრიარქი დანაკვლიანებული იყო. რა იყო ეს მიზეზი? თვითონ ბრძანა, რომ ეს არის ის, რომ შეიძლება მსოფლიო საპატრიარქო, კონსტანტინოპოლის დიდი საპატრიარქო, ასე მსოფლიო დიდი საპატრიარქოები არ ცნობდნენ იმჟამად ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალიას. დააყენებდნენ ავტონომიურ ეკლესიების რიგშიც კი ეს წარმოუდგენელია ჩვენი ათასწლოვანი ეკლესია. წარმოიდგინეთ, რომ ავტოკეფალური არ არის, მე ამბობ, რომ რაღაც დიდი მოზარმაზარი სოფლიო ეკლესია და არის ავტონომიური ეკლესია. მოდა ჩვენ უწმინდეს პატრიარქის ღვაწლი და ყოველდღიური შრომა, ყოველდღე დილიდან საღამომდე და ღამითაც იყო მუდამ, რომ აი როგორმე ესე იგი კონსტანტინოპოლს უნდა ეგერებინა ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია. და იქიდანაც მოდიოდა, იმიტომ რომ მე ვალა ეს კორესპონდენციის ანალიზი და წერილები მოდიოდა იქიდანაც, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ერთ კეთილად განწყობილი მეგობრულად და სიყვარულით ვართ, მაგრამ შექმნილი სიტუაცია ესე იგი, რადგანაც რუსეთმა ესე იგი როცა 19 საუკუნეში გააოქმა ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალია, გაოქმებული იყო ეს ერთი საუკუნე, ესე იგი დაახლოებით 17 წელი რაღაც რაოდენობა ასეთი, ანუ საუკუნეზე მეტი იყო გაოქმებული. და მის მერე რუსეთმა მართალია როზა სამწერს აღიარა კლავ ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალია, მაგრამ ესე იგი აღქრული ადგილს იყო, ესე კონსტანტინოპოლს სჭირდებოდა ესე იგი ხელახლა, როგორც თვითონ ამბობდნენ, დადასტურება. და ამისთვის მოითხოვდა, რომ გამოგგზავნეთ თქვენი ეკლესიის ისტორია, წყაროებზე დაფუძნებული მასალები, რომ ნამდვილად ეს ავტოკეფალური იყავეთ და ხართ და ასე შემდგომ. და ნახა ესე იგი რაც იყო მასალა, ეს ათეისტური ეპოქა წარმოიდგინეთ, მაშინ ეკლესიასთან არ იყო დაახლოებული, ახლა ყველა ცდილობს ახლოს იყოს, მაგრამ მაშინ ეს არის 80-იანი წლები, ძვირფასო ტელემაყურებლები იმ დროს ძალზე ერიდებოდნენ, ახლა რო არის კარგი ნათქვამი სათუფეზე შარიკარებოდნენ, ერთადერთი ისტორიკოსი ბაბილინა ლომინაზეს ისე როგორღაც ესე თხოვა პატრიარქმა და ის მოდიოდა ამ საკითხებზე მუშაობდა. და ასე რომ ეს იყო სრული საკითხი და კიდე რასაც აგზავნებდნენ, ამბობდნენ, რომ ესაა ძალიან ისე არა თანამედროვე წყაროებზე დაფუძნებული და ასე თქვა საეკლესიო თვალთახედვით არაა დაწერილი, ესე იგი არ მოწონდათ. მერე გადაწყვიტა, რომ პატრიარქმა თვითონ სასულიერო პირს დაეწერა
ასე თქვა, ასეთი და ერთ-ერთი მე დამავალა, სადღაც დამავალა. Პირველი თემა იყო დიპტიხი და დიასპორა, მახსოვს ესა ურთულესი საკითხი ჩვენ ეკლესიის ადგილი მართლმადიდებლურ სოფლიო მართლმადიდებლურ დიპტიხში, როგორ გვეკუთვნოდა ისტორიულად, რომელ ადგილზე ვიყავით, რომელზე ქსურდა და ასე შემდგომ. Да диаспора, сатконда машинас ეს საინტერესო საკითხი. Მე რა დამავალო თემა დავაწერე თვითონ ავტოკეფალიაზე. ახემთო ამბობ, მე რომ მართლაც დავწერე ესა და ეს მე საფუძვლად დაედო ამ წიგს, თქოლოგზარა საქართველოს 60 კილო ეკლესიის ისტორია. ამის მე რა თქონდა გავიდა რამდენი ათეულობი წლები გავიდა. Да ჩვენ ხედავთ ჩვენ რომ ღვთისმადლით ეკლესია მოიპოვა ავტოკეფალია. ღვთისმადლით გათავისუფლდა საქართველო და დღეს ვარ დამოუკიდებელი სახელმწიფოს ბედნიერება არის, მაგრამ რა თქმა უნდა, გულსადგენია რომ დაშალეს და ჩვენი სახელმწიფო ეს ჩვენ უნდა დავინახოთ დროებით, რა თქმა უნდა, მაგრამ დაშლილია ჩვენი სახელმწიფო, საქართველოს დაშლილია. სათუმაოდ სამწუხაროდ. ესე არ შედის ესეთი თქოს რაღაცა, გონება ჩვენი გონება არ იღებს ამას. და ჩვენ გულში რა თქმა უნდა ეს ერთიანი სახელმწიფოა, მაგრამ ესე იგი ვორსისით, ესე იგი სალკე სახელმწიფოთ აცხადებს ზოგიერთი სახელმწიფო აფხაზეთს, სამხრეთელსეთს, გული ამოუღეს თითქოს გული ამოღებული. შიდა ქართლი არის გული, საქართველოს გული ამოაცალეს. გული ეს უნდა გავეაზროთ. ხო და იმის ესე ხედავთ საინტერნეტო, თქვენ ახლა ახსენეთ საინტერნეტო სივრცე. ხედავთ რომ ესე უამრავი მასალა არის, უამრავი ესე წერენ აფხაზებს, რა თქმა უნდა. ეს სეპარატისტი აფხაზები, სეპარატისტი ის ნაწილი, ყველაზე არ ამბობ, ვიღაც ნაწილი, ვინცა ეს სეპარატისტი. და არტო ისინი არა, შილო კავკასიის ესე ყველა ეს ხალხი, ყველა ტომი, რომელიც ადრე თქვა არ ქონდათ მათ ესე დამწერლობა, ახლა ესე რუსულ სკოლებში სწავლობენ და ისე საოცარ მასალებს ამუშევენ და დებენ თანაც ესე გრანდიოზული წარმოუდგენელი პრეტენზიით. რომ ესე გაოცდებით, თელჩილ კავკასიის ყველა ხალხი და დაღესტნელები, ლეკები, ესე იგი ავარელები, მე ინგუშები, ჩეჩნები, ესე ზოგი რა თქმა უნდა ჩვენ დიდი მეგობარია, მაგრამ საქმეს არ რომ თვითონ მასალა რაც არის, რაცა რუსულ ენაზე, ესე იგი ის არის არაზრებს მათ საშუალებას, რომ ობიექტური ისტორია დაინახონ, ანუ პრეტენზია აქვს ძალიან უზარმაზარი საფუძველი არ გააჩნია. პრეტენზიები უზარმაზარი, აი მაგალითად ახლა უბრალო ხალხის მოწერაც ხო ჩანს იმან თქვა კომენტარებში ინტერნეტში ჩანს ეს ყველაფერი თქვა და იუ ხედავ რა თქვა ყოველწილია თქვა დაღესტანში სადღაც თქვა ლეზგინი როქვია თქვა ლეზგინები ცალკე არის ჩვენ ლეკებს ეძახთ რა კიდე სხვაგან არის ავარელები კიდე სხვა არის სიცერე ერთხელ წერილებს და ამბობენ ასე რაღაცას რომ არა ჩვენი ისტორიული ქვეყანა არის ალაზნის ხეობა კახეთი გვეკუთვნოდა ჩვენ ისტორიულად ეს ჩვენი მიწაწყალია იქ რო ხდებოდა ესე იგი თარეშები ლეკებისა რო ჩადიოდნენ ესე იგი ეს იყო კონტრიბუცია რადგანაც ეს ქართველები მერე მოვიდნენ ესე თავდაპირველად ჩვენ გვეკუთვნოდა ეს მიწაწყალი მერე მოვიდნენ ქართველები იქა ჩვენ ესე წაგვართ ეს მიწაწყალი მაგრამ ჩვენ ამას არ შევგუებით და ჩვენი მე კახეთს ისევ დააბრუნებთ და ასე მარტო ისინი კი არა თქო აზერბაიჯანის ისინი ვინც არის ასე განწყობილი რაღაცნაირად რომ ეს იყო ალბანეთი თქო იგივე კახეთს ეს იყო ისტორიული ალბანეთი და ესე იგი ესაა ჩვენი მიწაწყალი ალბანელები ჩვენი წინაპრები არიან და ასე შემდგომ არა ქვემო ქართლზე ხო ლაპარაკი ზედმეტია თქო ტავკლაჯეც რომელიც ეს ციგნი ეზგნება ამაზე ესე ყველა არის რა თქმა უნდა მაგრამ სომეხი თქო სეპარატისტები რომ ესაა ისტორიული სომხური მიწაწყალი და ახლა აქეთ დასავლეთ საქართველოში კიდე ერთი ამბავია რომ ესე ეს გინდა თუ არა ესე ხო ესე ადიღე ჩერქეზების მიწაწყალია დასავლეთ საქართველოს ისტორიული და ესე ამას რა თქმა უნდა ყველაფერს ჭირდება ანალიზი გაგება იმათ პრეტენზიების გაგება ეს ართული საქმე არა ადვილი საქმე ამიტომ ჭირდება მრავალტომეულების დაწერა და განსაზღვრა ეკლესიურადაც არასწორად არის განსაზღვრული ახლა ესე იგი მაგრამ მინდა რომ მოგახსენოთ ჩემი აზრი. ჩემი აზრი კი არა, ესე ეს მეძებული აზრია, მაგრამ მაინც ისტორიოგრაფიასთან დაკავშირებით. ესე იგი, ჩემი ესე იგი, როგორც მე ვხედავ, ჩვენი ყველაფერი უბედურების წყარო არის ის, რომ ჩვენი ესე მე-20 საუკუნის ქართული ისტორიოგრაფია აც და ესე იგი სწორ მიმართულია. ეროვნული განვითარების ძალიან აც და ახლა მოახსენეთ ამაზე. ესე არის ძალიან ცნობილი ესე იგი ისტორიკოსი
დოქტორი და ძალიან ცნობილი, ეს უკლევარ და უამრავი წიგნის ავტორი და ასე ზოგ აკადემიის ეს ინსტიტუტის თანამშრომელი შნი რელმანი, ასეთ ძალიან რთული გვარი აქვს და ანალიზს უკეთებს, ძალიან კარგად იცნობს. ის წერს და არა მარტო ის, აი თქვა ჩვენი დიდი მეცნიერი იყო ტარიელ ფუტკარაძეს შესანიშნავად წერდა ამ შესახებ. რომ ესე იგი, იყო ორი ისტორიოგრაფია, ძველი ქართული ისტორიოგრაფია და ახალი ქართული ისტორიოგრაფია. ძველი ქართული ისტორიოგრაფია, რომელიც არის ჩვენი წყაროები და ასეთი იყო ხახანაშვილი და ბაქრაძე ბოლო პერიოდში. მეოცე საუკუნის დასაწყისში და ილია იყო ამ სკოლის ესე იგი ასე თქვა მფარველი, ილია იყო გამგზელებელი, ილია ჩვენ ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი და იაკობ გოგებაშვილი. აი ბოლო ამ ისტორიკოსებთან ერთად არ შეიძლება პოლიექტოს კარბელაშვილი. ხო, აი ესენა, დიახ. დიდი ისტორიკოსი სიმ ჩვენ ყავდა. ესე წყაროებზე ჩვენ წყაროებს უმეც აღიარებდნენ. მარა მოვიდა და ის ამბობს, ეს იგი ეს რომელიც დავასახელე, ის ანალიზს აკეთებს და ამბობს, რომ ეს იგი რა ქონდა ძველ ქართულ ისტორიოგრაფიას, ის ამბობდა. ესაც ძალზე საინტერესო. რომ ეს იგი ამ ისტორიოგრაფიის თანახმად, ეს იგი ქართველთა ნაციონალური ერთობა არსებობდა ჯერ კიდევ ბრინჯაურ რკინის ეპოქაში, ანუ გვიან ბრინჯაურ რკინის ეპოქაში, ანუ ქრისტეს შემოვიდა პირველ 1000 წლებში. ანუ ქართველთა ნაციონალური ერთობა უკვე არსებობდა, მთლიანობა არსებობდა. და მოიცავდა არა მარტო ამ ტერიტორიას, რაც ახლა ჩვენ საუბრობთ, არამედ დღევანდელი თურქეთის ჩრდილო ნაწილს, ასევე კავკასიას. ანუ ეს ნაციონალური ერთობა, მთლიანობა იყო, ერთი ხალხი იყო. ქართველობა იყო ერთი მთლიანი ხალხი, ესე ქრისტეს შემოვიდა 1000 წელიწადს ადრე. ერთი ნაცია იყო. ისე ნაციონალური ერთობა არსებობდა, ასე უწოდებს, ერთობას უწოდებს ის კაცი. მაგრამ მე მოვიდნენ ბოლშევიკები, 21 წელში მოვიდნენ ბოლშევიკები და ეს ამბობს, ანალიზს აკეთებს, დიდ ანალიზს აკეთებს, ამ ფართო ანალიზს აკეთებს, რომ ეს ყოველად მიუღებელი იყო ბოლშევიკებისთვის, ეს ისტორიოგრაფია. რომ არავით არის ნაციონალური ერთობა, არავით არის ენობრივი მთლიანობა და მათ ასე მოძებნეს ეს პატკანოვი მარის თეორია. პატკანოვი იყო ესე პეტერბურგის უნივერსიტეტის პროფესორი, შეკილი მეფის რუსეთში, მაგრამ მათ ამოიღეს, რადგან ნიკო მარმა ამ დროს მიიღო პარტიის ბილეთი, გახდა ერთ-ერთი ხელმძღვანელი საბჭოთა კავშირში, ადმინისტრაციული ერთ-ერთი დიდი მმართველი, დიდი ინსტიტუტები ხელმძღვანელი გახდა. და ასე იგი ასე რუსეთის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი იყო ნიკო მარმა, ეს იყო პატკანოვის მოწაფე, რომელსაც ილია ჭავჭავაძე ებრძოდა. და ნიკო მარმა ამ ბოლშევიკებთან ძალზე მჭიდროდ იყვნენ ერთი ისე და ესე მიიღებინეს თეორია, რომ არავით არის ნაციონალური მთლიანობა ქართულებს არ არსებობდა. არამედ მხოლოდ ქრისტეს მერე რომ გავედა ესე 1000 წელი დაახლოებით მე-19 საუკუნეში იყო პატარა ქართლის ტომი, რომელიც ახლა მცხეთის რაიონში ცხოვრობდა, ძალიან აგრესიული იყო ეს ტომი და ეკლესიის მეშვეობით მან შეეძლო შეიჭრა კახეთში და ისინი ალბანელები გააქართველა, შეიჭრა დასავლეთ საქართველოში და ადიღეველი ჩერქეზები და ისინი გააქართველა და კონსტანტინოპოლს თვითონ იურისდიქცია ჰქონდა და გაოქვა იურისდიქცია, შეიჭრა თვითონ სამხრეთ საქართველოში. ანუ ესე იგი ახლა ეს თეორია არის გაბატონებული ახლა ამჟამადაც. აი ამჟამად ჩვენ თუ გადავშვით გინდათ ენციკლოპედიას, ჩვენს საუკუნის ენციკლოპედიას, ესე იგი ბოლშევიკებს ეს თეორია გავატონდა. გინდა სასკოლო სახელმძღვანელოები, აი ახლა მაგალითად სკოლაშიც, აი ახლა არა დიდი ხანი ჩვენი ძიტას მეგობარი არის ბატონო გზარი, შევხვდით ვაშინდელ ესე ერთ-ერთ ძალიან ესე დიდ პიროვნებას, რომელსაც ეხებოდა ესა და ესე გზარი გულით კიოდა, რომ აი ამ სასკოლო სახელმძღვანელოში წერია, რომ დასავლეთ საქართველო იყო კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში 600 წლის მანძილზე, მე-4 საუკუნიდან მე-10 საუკუნემდე კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში იყო და მერე შეიცვალა ქართული ეკლესიაო. და აქ მოდიო დავწეროთო, ესე ჩვენ ვთხოვებთ, რომ ესე კი ბატონო, ეგ თუნდაც ეწეროს, მაგრამ თქვათ, რომ ალტერნატიული აზრიც არსებობს ძველი ქართული, ძველი ისტორიკოსებისა, რუის უმეცის კრებისა, რომ არა, ეს ყოველთვის იყო ქართული ეკლესიის იურისდიქციაში და ის კონსტანტინოპოლის იურისდიქცია ლაზიკაში კი არსებობდა, მართალია ნოტიციებში ეს ჩანს, ანუ წყაროებში ეს ჩანს, მაგრამ ის მოიცავდა არა დასავლეთ საქართველოს, არა სამხრეთ დასავლეთ საქართველოს, ანუ ტრაპეზუნტის რეგიონს. ტრაპეზუნტის რეგიონის ყოველთვის ქართული იყო და იმას მოიცავდა ეს, ანუ დღეს ქვია ლაზიკა, ლაზისტანსაცა თურქეთში. აი იქ იყო ეს ლაზიკის ეპარქია კონსტანტინოპოლისა და არა დასავლეთ საქართველოში. ესე იგი
თხოვეთ, რომ ესე იგი, იქნება როგორც ალტერნატიული აზრი, ანუ კი ბატონო დაწერეთ, რომ ესე იყო კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში, მე-19 საუკუნეში, მაგრამ მოდი ესე დავწეროთ, რომ რომ არა, არის კიდე სხვა აზრი, რომ ეს არა სამდროში ეს ეპარქია იყო სულ სხვაგან. ახლა რატო აქ მშობლობა ამას მე-19 საუკუნეებს? საქმესა რომ ამას ახლა იყენებს, ამას წერი ახლა ენციკლოპედიებში, აი პრავსა ენციკლოპედია გამოდის, ტომოვილებში იგივე წერია. ხო, ამას იყენებს ვინა? აფხაზეთში არის სეპარატისტი საეკლესიო ასე პირები. ძალიან აქტიურები, ძალიან ენერგიულები, ბევრ წერენ, ბევრ წიგნებს წერენ, წიგნაკებს წერენ, რუკებს წერენ და ეს ყველაფერი მიაქვთ კონსტანტინოპოლში, ანუ სოფლის საპატრიარქოში და სხვა სოფლის საპატრიარქოში და ებნებიან ახლა ასეთ რაღაცას, რომ აი თვითონ ქართველები ამბობენ, რომ თქვენს იურისდიქციაში იყო დასავლეთ საქართველო 600 წლის მანძილზე. თქვენია თავდაპირველი იურისდიქცია. მაგრამ მესამე მსოფლიო კრება, რომელიც უცხლელი არ კრებების კანონების დადგენებით, მუდმივი არის, არ იცვლება. იქ წერია, რომ თუ ერთი ეკლესია შეიჭრება მეორე იურისდიქციაში, მაშინ ვალდებული არის გაათავისუფლოს ეს იგი ქვეყანა, ეს ეკლესია და დაღსდგეს სტატუს ქვო, ანუ აღსდგეს ძველი იურისდიქცია. ამიტომ სადღაც თქვენი იყო დასავლეთ საქართველო 600 წელი, ანუ ქუთაისი თქვენი იყო და ასე შემდგომ, ისე უნდა აღსდგეს, თქვენ უნდა დაგებრუნდეთ ეს კონსტანტინოპოლს და ისე დაგებრუნდეთ ჩვენს. ისე ჩვენს აფხაზეთი ვიყავთ ქვეყნის იურისდიქციაში, თვითონ საქართველოს წერენ. მერე მოვიდნენ ესენი და მერე ეს. ასე რომ ესე ეს იურისდიქცია, ესე ეს ისე არის გაკეთებული, ეს მე-20 საუკუნის ახალი ისტორიოგრაფია, ისე არის, ისეთი მართულება აქვს. ხო, აი იმ ალაპარაკებს იმ დაღესტნელებს, ყველა ჩრდილოკავკასიელებს, აფხაზებს, ოსებს, ეს თქვენ ქართველებს კი არ არის, არამედ ამ ესენი მე მივიდნენ. ესე იგი საქართველო ყველასია ქართველების გარდა. ეს მე-20 საუკუნის საბჭოთა ათეისტობა ისტორიოგრაფია, რომელიც დღესაც გრძელდება და დაძლეული არ არის. და კიდევ ერთხელ ძველი ისტორიოგრაფია არის ყარუებზე დაფუძნებული, რადგან ცნობილი არის ხახანაშვილი, ბაქრაძე და თქვენს კარბელაშვილი, ილია, აკაკი, გოგებაშვილი, აი ესა ძველი ისტორიოგრაფია. და ეს ახალი ისტორიოგრაფია, რომელიც არის ათეისტების დროს, არის საქართველოს დამშლელი. ერთ მაგალითს გეტყვით, ვეთქვით და გავჩვენდები, აღარ შეგახოვოთ. ეს ჩვენი უდიდესი ისტორიკოსი არის დღეს და მართლაც ითხავს საცოცხლოს. გამოსცა წიგნი და მეც გავამეგზავნა საჩუქრად. და ნახე რა წერია, რომ ბოდბე იყო ალბანელების ქალაქი, ანუ კახეთის ერთ-ერთი ალბანელებისა იყო, ბოდბე იყო ალბანელების ქალაქი და მერე მივიდა წმინდანინო და პროზელიტურიო ჯვარიო, პროზელიტის სიმბოლო. ესე იგი აღმართაო იყო და ესე იგი ამის მერე შევიდნენ იქ ქართველებიო ბოდბეშიო. წმინდანინოს დროსო. წარმოუდგენელი საიდან უნდა მოიფიქრო ასეთ რაღაცა. წარმოუდგენელია. მაგრამ ესა საბჭოთა ისტორიოგრაფია. აი მე ვურჩევდი ასეთ ისტორიოგრაფებს, რომ არის ესეთი შესანიშნავი და ხვაწმოსილი ისტორიკოსი ბატონი ვახტანგ გოილაძე. კი. აი და წაიკითხონ ბატონი ვახტანგ გოილაძის გამოკვლევები, ვახტანგ გორგასალი და მისი ისტორია და აი და საქართველოს ეკლესიის ისტორიის აი პერიპეტიები სწორედ მეოთხე, მეხუთე საუკუნის, მესამე საუკუნის და მერე მიხვდებიან რა ხელა სისულელეს უშვებენ და რა ხელა ფაქტურად ღალაც ჩადიან. ამიტომაც, ესე იგი, რადგან შლეგავკასიელები ასე აქტიურად იღწვიან და შრომობენ და ესე იგი ამ საინტერნეტო სივრცეში ქართული ხომ ფაქტურად არ ისმის. იმიტომ რომ ისმათ იციან კარგად რუსული ენა, რუსულ სკოლებში არიან გაზრდილები, ყველა შლეგავკასიის ხალხები და ყველა წერს, ყველა და ყველა იბზვის, ყველას აქვს დიდი ენერგია, ყველაზე დიდი ძალა. საქართველოში რატომღაც ენერგია გაქრა, ძალა გაქრა და რატომღაც რა ვიცი მოშებულია, ოთენტილია. საზოგადოება რა ნუ სწორედ ამას გავა. ხო და ამიტომაც საჭიროა, მე ვფიქრობ საჭიროა და ესე ეკლესიურადაც ისეთ რამებს წერენ, წარმოუდგენელ რაღაცას. ახლა თქვა არის გამახსენდა თქვენ რამოდით. თქვა გინდა სამართო ქართული წყაროები. თურქული ევლია ჩელები არის ასეთი მეჩვიდმეტე საუკუნის ძაასწობელი, რომელიც თვითონ იყო პირადად ჩრდილოკავკასიაში და დაწერა წიგნი, გამოსულია ესე წიგნი რუსულად არსებობს. და ესე იგი ისწერს, აი ძალიან საინტერესოა, რომელიც ეთანადება ქართული ესე წყაროებს. აი რა არის ქართულ წყაროებში ნათქვამი, რომ შლოკავკასიელები იყვნენ ქრისტიანები, იყვნენ ქართული ეკლესიის მრევლი, ანუ ქართულ ენაზე ჰქონდათ წირვა და ლოცვა,
ჩილო კავკასიელებს ქართულ ენაზე კონდაც ცირადულესა ქართული ენა იყო მათი მშობლიური ენა და იმდენად მშობლიური ენა იყო რომ საფლავისქვებზე ქართულად აწერია თქვა დაღესტანში საფლავისქვებია გინდასე და ეს საოჯახო ტურჩელია თქვა აღმოჩენილი ჩეჩნეთში და ინგუშეთში საოჯახო თქვა ჯან დაღესტანში სხვათაშორის ქართულ მატევე მაჩვენა ეს გადაცემა ბატონ თემუშაშვილი იყო ჩასული დათუნას წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია და ეს ყველაფერი ქართული წარწერები. ხო, ხო, აი ეს გამიდა. და ახლა ევლები ევლიასთან მივა. ესე იგი აღმოჩენილია ჯამი და ჭურჭელი ქართულად აწერია, თქვა ეს მზიასია. აქ თუ ქართული ენა არ იცის იმან ესე იგი ესად მისი ძმისთვის ომის გამ ხელი არ მოგიდოს. ეს ხო იმისთვის შეხედეს კათალიკოსისთვის ხარ დაუწერია რომ მზიას ზიამ დაწერა თავის ოჯახის წევრისთვის და ეს ჩემი ჩვეულებრივად მიღებული საოჯახო ქართული ენა იყო საოჯახო ენა. ანუ ევლია ჩელები ამას წერს ზუსტად. ევლია ჩელები აბოსო. არის ქვეყანა დიდიო ტაოსულტანიო, ესე ეს არის ჩერქეზეთის დიდი ნაწილი, ჩერქეზეთის. ეს ქვეყანა გაშლილი არის იალბურზის ქედიდან მოდი კასპიის ზღვამდე. ხა რეგულს ხო ზუსტად ზნელსა თქვენ ვარ წარმოვიდგინოთ, რომ აი ჩილო კავკასია იალბურზიდან მოდი კასპიის ზღვამდე. და ხო, ესე იგი 12000 აზნაურიო მართავსო და იმათი ენა არის ქართული ენაო. ანუ მუსულმანები არიან უკვე, ანუ შევიდა მასში მუსულმანობა, მაგრამ ქართული ნაციონალურ შეგრევა მათ არა აქვს, მაგრამ ენა აქვს დარჩენილი. ქართული ენა აქვს დარჩენილი. ასე მე ესე იგი ამბობს, რომ ესე იგი აი ვთქვა მეტი დედიაკოვოში, ქალაქი დედიაკოვოში. ახლა ინტერნეტში ვნახა, ქალაქი დედიაკოვო იყო დიდი ქალაქი შილი კავკასიისო და ეს იყო ოსური ქალაქი წერია ინტერნეტში. მაგრამ ევლია ჩელები თვითონ იყო მისული და ამბობს, არა ეს ქართულების ქალაქია, ქართულების 100000 ქართული ქართულ ენაზე მოსაუბრე. ესე იგი ეს წყარო, ეს წყარო შესანიშნავი წყაროები არის მიფუჩეჩებული. თითქოს ასეთი რამე არ არსებობს. კასიშვილს არა, ატოღაც ასეთ რამეს არ აქცია ყურადღებას. ყურადღება ექცევა ესე რა ვიცი, სრულებს გამოგონილი, სა ვთქვა, კიდე ერთხელ რო ვთქვა, ესე ბოდბეზე რო ესე ალბანური ქალაქი რო სულ გამოგონილი რაღაცა. არა და რაცა რეალური წყარო, ასეთი წყაროები არის უამრავი. თქვა სენტის შუანას ტაძრები არის შილ კავკასიაში. ესე უწოდებდნენ იქამდე ესე შუანას, არის შუანების ეკლესია არის და ოდენ ყარაჩაიში და იმაში არის. ესე ახლა ესე იქამდე ფაქტიურად ჩრდილოეთ სვანეთი იყო. იქამდე უწოდებდნენ ამას სვანურ ეკლესიები, ესე შილ კავკასიაში არის, შილ კავკასიაში. ახლა უწოდებენ რომ ეს არის ოსური, ალანურიო ეკლესიებიო, ალანური ეკლესიებიო. და ესე იგი იქამდე იყო იქ რომ მიდიოდნენ თქვა ჯგუფ ტურისტები, ჯგუფები რომ მიდიოდნენ, ეუბნებოდნენ თქვა იქაური ხალხი რომ აი აქ იყო თამარი მეფე, აქ იყო თამარი მეფის და ესე იგი ლოდი, ამ ლოდზე ავიდა დიდ ხვაზე რაღაცა, ეს მისი ცხენის დაკვალევია, დიდი რაღაც ჩაღრმავება იყო და ეს მისი ნალის დაკვალევია, აი იქ იყო კლდეები და გამოქვაბულებია იქა და ამბობდა რომ ეს თამარის ჯარი აქ იდგა. ახლა თამარი ხსენება არ არის. და ისახე ეს ალანური, ალანური კულტურა, ალანული, ალანური რაც კი იყო. მე ესე იგი დაარსეს რუსებმა სოფელი ხეთაგურო, კოსტა ხეთაგურო იქაც. ჩასახლეს ოსები. და ესე იგი 2017 წელს გადაასვეს საერთოდ ეს ეკლესია, დაწვეს. რატო ახლა რო ნაკვალევი, ქართული ნაკვალევი რაც კი იყო, ანუ ფრესკებზე წარწერები რაც კი იყო, იქ იყო ტამღები, ანუ რაღაც ნიშნები საგვარეული სვანებისა, რა თქმა უნდა, ნიშნები. რო ესენ გაეყოშა. ახლა ქვირო ესა ალანების ის არის და აჩვენებენ ესე ამ ეკლესიებს მთელ რუსეთში, რო ესა რუსეთის იმპერიაში ყველაზე ძველი ეკლესიები და ესა ალანური ეკლესიები. ქართული სტილი, ზუსტად ქართული ეკლესიები. ესა და ასეთი უამრავი. მეუფლებ თქვენს გარდა ვინმე ამ კუთხით მუშაობს, ომობს, იცავს ჩვენი ქვეყნის იურისდიქციას, ისტორიას, აი თუ თქვათ არიან მეცნიერები, ან მკვლევარები, ან მამულიშვილები, მე გულისტკივილით მინდა აღნიშნო, რომ სკოლაში არასწავლიან საქართველოს ისტორიას, არასწავლიან საქართველოს ეკლესიის ისტორიას, რელიგიის სწავლება ამოიღეს სკოლიდან. მაშინ როდესაც აზერბაიჯანში ალიევმა საბალდებულო გახადა აზერბაიჯანის და ყურანის შესწავლა და ცალკე ინსტიტუტი დააარსა. ჩვენთან ეს სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე კი არა, რა ვიცი, ვერ ახსენებ, რომ მოდი საქართველოს ეკლესიის ისტორია ახსენებ, იმიტომ ვთქვი, რომ
საქართველოს ეკლესიის ისტორია, ჩვენი სამშობლოს ისტორია, პირუტნელი ისტორია, რომელსაც ასე გვიმახინჯა. მრავალი დიდი მოღვაწე ჰყავს, რა თქმა უნდა, უდიდესი მოღვაწეები ჰყავს. ზოგი საუკუნის ქართული ისტორიკოსები გმირები იყვნენ, იმიტომ რომ ისეთ სისტემა იყო, რომ იმას ასაცილებდნენ, ისიც დიდი გმირობა იყო. ჯავახიშვილის. რა თქმა უნდა, დავა ჯავახიშვილი, აიონ ჯავახიშვილის, მაგალითად, იმას უცერია, რომ ცეხა ნიკომარი ახსენე. მე ვთქვა, რომ ნიკომარი, ესე იგი, საქართველოს სახელმწიფო რო უნდა შექმნილიყო, ესე 1918 წელს ხო ჩაიყოლა საქართველოს დამოუკიდებლობა. იყო ძალზე დიდი წინააღმდეგი, აი ძალზე დიდი წინააღმდეგი. მე ძალიან და მე ესე უნივერსიტეტი უნდა დაარსებულიყო და დიდი წინააღმდეგი იყო. ესე ჯავახიშვილის მოწამდე იყო ძალზე უდიდესი. მე ესე იგი მიწერა ჯავახიშვილმა, რომ მე უკვე მივხვდი უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოს სახელითაც გაეგზავნა წერილი ნიკომარს, იმიტომ ის იყო ცერთ აკადემიის ერთ-ერთი წამყვანი ლიდერი იყო რუსეთის იმპერიაში და ძალიან დიდი ძალა ჰქონდა. ხელისუფლებასთან დაახლოებული ძალიან ბოლომდე ძალიან და ის წერს, რომ მე ესე იგი მივხვდიო, რომ ესე იგი შენი ყველა ქმედება არის ეს ქართული და საწრამდეგო, რომ ქართული ისტორიისა ქართული კულტურის საწრამდეგო. ანუ ადრე ძალიან დიდი მეგობრობა ჰქონდათ. მე და ესე იგი დაწერა კიდევაც ივან ჯავახიშვილმა მამულიშვილმა და მეცნიერებმა, ესე იგი დაიცვა ნიკომარი, ესე იგი იქამდე ესე იგი დაახლოებით 10-15 წელი ადრე. მაგრამ ახლა მივხვდიო და წერს მე, მე შევწდიო ეს რომ დავწერეო ეს და ამ ეს გამოხდა ტარელ ფუტკარაძემ ღერთო აცხონოს. ესე საარქივო მონაცემები უნივერსიტეტში მივიდა იშრომა მან იავაშაკიძე ძალიან დიდი მოღვაწე არის, ესე იგი იღვაწეს მათ და გამოსცეს არის ინტერნეტში ძალიან საინტერესო ქართულოლოგიის ორმაგი დაგეგმარება. ეს რატომღაც ესე იგი არ არის ცნობილი, მაგრამ გამოქვეყნებულია. ესე იგი და ეს არქივში საარქივო მასალები გამოხსნეს, რაცა ესე იგი ივან ჯავახიშვილი და ესე იგი საბჭო პირდაპირ წერენ ამ ნიკომარს, რომ ესე იგი შენ ესე იგი ჩვენ საერთოდ საქართველოს ქართულობის ძნაღდე. ხო და არის მოღვაწეობის ბოლო პერიოდი ანტიქართული რო ეს აღკარო. ხო, აი ამას ამბობს რა ეს ივან ჯავახიშვილი. მე ესე იგი ნიკომარი იყო, რადგან დიდი კაცი იყო საბჭოს კავშირის ცაკის წევრი, ანუ ცენტრალური აღმასრულებელი, ესე კომიტეტის წევრი იყო, ესა უზარმაზარი თანამდებობა. ეს კი მეცნიერებს ძალიან ჰქონდა, მაგრამ ხელსახელმწიფო ძალაუფლება კიდე ჰქონდა. ჩამოვიდა თბილისში, შეხვდა ფილიპე მახარაძეს და იმას უწერია კარგად წარიელს, ვერთვაცხოვნოს, რომ უწერია პირდაპირ საარქივო მასალა არის, რომ ამის საფუძველზე ფილიპე მახარაძის და ნიკომარის შეხვედრის საფუძველზე 1930 წელს გააუქმეს უნივერსიტეტი გააუქმეს და ივან ჯავახიშვილი წერს, რომ მე რადგანაც მივხვდი ნიკომარი ვინ იყო, გადავამუშავე ჩემი ქართული ერის ისტორიის პირველი ტომი, გადავამუშავეო როგორც საჭიროა ისეო. ესე იგი უკვე მარის ის როგორ ყოფილიყო გავლენა და აღარ გამომიცესო პირდაპირ წერს ივან ჯავახიშვილი ამ თავის წერილში. ასე რომ ამ მეოცე საუკუნის ჩვენ ისტორიკოსები ძალიან დიდი გმირები არიან იყვნენ. რა თქმა უნდა, მათ დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, დღესაც მუშაობენ, დღესაც მუშაობენ, მაგრამ ერთ რამე მინდა რომ ვთქვა. ეს არის აცთინილი გზაზე მიდის ქართული საბჭოთა ასე თქვა ახალი ისტორიოგრაფია. არა, ეს სწორი გზა. სწორი გზა არის ის, რაც ქონდა ძველი ისტორიოგრაფია, რომელიც დღეს დავიწყებულია, თლიან დავიწყებულია. ხახანაშვილი და ბაქრაძე რა თქმა უნდა დავიწყებულია და არავინარ ახსენებს. თქვა იაკობ გოგეფაშვილზე ახლა ეძახენ ეს არის რა ისტორიკოსია, ეს თქვა ის არის რაღაცა ფილოლოგი. არ შეიძლება ექვთიმე თაყაიშვილი არ ახსენოთ მისი ძველი საქართველოს. ხო და ესენი დაფუძნებული იყო ძველ წყაროებზე. ძველ წყაროები ამბობს სულ სხვა რამეს. ეს არის ახალი მართულება, ამბობს სულ სხვა რამეს. კიდევ ერთხელ ეს არის ერზე დამოკიდე. ესე იგი ძველი წყაროები ამბობს, რომ ჯერ კიდე ქრისტეს შობამდე 1000-ლეულებით ადრე შეექმნა პირველი ერთიანი ქართული სახელმწიფო. ანუ ქართველი ერი უკვე არსებობდა, პირველი ერთიანი ქართული სახელმწიფო ის იყო ბარნავაზის და ესე იგი ქუჯი ერისთავის, ეგრესის ერისთავ ქუჯის სახელმწიფო, რომელიც აჩეკლეს, არა ბაგრატ მესამის სახელმწიფო იყო პირველი სახელმწიფო, არამედ პირველი სახელმწიფო იყო ფარნავაზის სახელმწიფო და იქ ცხოვრობდა ფარნავაზის და ქუჯის გაერთიანებით მოხდა და შეიქმნა ერთიანი სახელმწიფო და იქ ცხოვრობ ხალხს ჰქონდა ნაციის შეგრძნება, საერთოდ შემეცნების ესე დიდი ესე შემართება და გაგება. ესე ყოველ შემთხვევაში ეს აქ პირდაპირ წერია წყაროებში, რომ მათ ჰქონდათ ერთი ენა
და არა ეზრახებოდა სხვა ენა თუ ნერ ქართულის ამ სახელმწიფოში, ანუ იყო სახელმწიფო ენა, ერთი ენა იყო. ფაქტიურად საზღვარია შემოსაზღვრული ქართული გავრცელების. კულტურა იყო, ამან შექმნა მწიგნობრობა ქართული, ანუ ერთი კულტურა იყო. ერთი მე ვიქცერე რომ იყო ერთი რელიგია, ანუ მთელ ამ ხალხს ჰქონდა ერთი რელიგია, რა იყო ეს, რა თქმა უნდა წარმართული რელიგია იყო და ვიქცერე ერთი ღმერთის თაყვანისცემა ჰქონდათო და ქართლოსის საფლავის თაყვანისცემა ჰქონდათო. ერთი რელიგია ხა იმის გამო და რომ ესე იგი ნაციის ყველა და სახელმწიფოს ყველა ნიშანი ჰქონდათ მათ, ანუ სახელმწიფო დაყო საერისთავოებად, ან ადმინისტრაციული ერთეულებად საერისთავოებად დაყო, იყო ესე ხარკის აკრეფა, იყო შექმნა ჯარი, შექმნა სადამსჯელო ინსტიტუტები, ანუ ესე იგი სახელმწიფო უნდა იარსებოს, როგორც უნდა იარსებოს ყველა ნიშანი მან შექმნა. ანუ პირველი სახელმწიფო ნამდვილად ესე იგი არის ჩვენ წყაროებში აღწერილი, ეს იყო ფარნაოზის სახელმწიფო, მაგრამ ეს ახალი ისტორიოგრაფია საერთოდ უარყოფს, ანუ როგორც გითხარი პირველ 1000-ლეულს და ქრისტეშობამდე პერიოდს ამას უარყოფს, არავით არის სახელმწიფო, არავით არის ნაცი, არავით არის ერი, არამედ ეს შეიძლება ქართიზაციის შედეგად თითქოს, რომელიც ქართის პატარა ტომი იყო შეიცრა სხვადასხვა, თქვათ კახეთი წართვა, თქვათ შრო კავკასიელებს და ალბანელებს წართვა. როგორი ესე იგი არასოლ და სულელური ისა მაგ თეორია, რომ მეუფეო ესე იგი ამ პატარა ქართის ტომმა შექმნა სამი დამწერლობა, ასომთავრული, მხედრული და ხუცური, წარმოგიდგენია? ესეთია. ახლა შომაჩადო ბატონ, მაგრამ ამას პატარიზებ ამის შესწავლაში და თუნდაც ახლა ახლა ხას აღმოჩენილი გრაკლიანის წარწერა იგოეთა კასპის რაიონის სოფელი გოეთა ტრასის პირზე, სადაც აღმოჩნდა რომ ძველი წერტაღიცვის 10 საუკუნის წარწერა, ქართული წარწერა. მე როგორ შეიძლება ესე ახლა გუშიცი შეიქმნა საქართველოს? ახლა კიდევ ერთხელ ნახე, ვალერი სილოგავა იყო ჩვენი დიდი მეცნიერი და კვლევარი. აქვს სვანური საბუთები, თქვენიცით. თქვენ დაგეპარე როდესაც აქვს ვალერის და აქვს ასეთ რაღაცა, რომ სვანურ ოჯახ ზოგიერთ ოჯახში და ოჯახებში ეხებოდა საბუთები, საოჯახო საბუთი. საოჯახო საბუთები შედგენილი იყო ოჯახში, აი შინაგან ოჯახში. საოჯახო არქივი. საოჯახო, რომ ჩემი პაპა, ეს არის ჩემი мама, ეს არის мама, ეს მიცა, ეს ადგილი ჩვენია, ეს ადგილი გრიგოლისა, შენიზმისა, ეს ადგილი ამისი, საოჯახო. რა თქვა ქართულ ენაზე. და ესე იგი არის ასევე ჯოხებში დაწერილი ტექსტები, ჯოხებში. ეს ხო საინტერესო. და ჯოხებს, აი ჯოხებს, აი ესე. ახლა როგორი ჯოხი არის? აი სპორტელი წარმოვიდგინეთ, ეს გავკეთე. აი ამ ფორმის ჯოხი, აი ასე. ასეთი ფორმა ჯოხია, ასეთი ცოტა სქელი და ეს წარზე ესე ფიცის ნაჭრები. ფიცის ნაჭრებზე უკვე ცოტა სქელია და ზოგი ჯოხია, აი ზოგი ახლა ჯოხია. ზოგი ფიცარი არის. ხო? წარწერები საოჯახო, ეთქობა ეს უფრო კარგად ინახებოდა, ანუ ხო უფრო ადრეშ არის რამის როგორ იყო. ესე რა თქო ქართული ახრის ხომ და მე ქართულენას იქ ვინასწავლიდა, ვინ რა მასწავლებელი ავიდა და იქ თქვა სვანეთში და კიდაც სამეგრელოში, ახლა ივანე ჯავახიში და გამოიკვლია. ანუ ეს ვინმე კი არ დააცალა ქართიზაციის თეორია ამბობს, ამან დააძალა და იქ მივიდა ქართული ენა. და ის ძველი თეორია ამბობს, არ ისინი ძველ თავდაპირველად ჰქონდათ ნაციონალური ერთობა, ანუ ეს ენა მათი იყო, თავიდანვე იყო ეს ენა. და ასე იგი ასეთ რამე გამოიკვლია დიდმა ივანე ჯავახიშვილმა, რომ ესე იგი სვანეთშიო, ავედი მე თავის პირველ ტომში აქვს. ესე იგი და ესე იგი ძველი წარმართული ჩვევები ვნახეო, თქვა ცეკვავენ რაღაც ესე და რას ამბობენ ამ დროს და ესე იგი თქვა ასეთ რაიმე და დაადგინა კიდე რაღაც ბევრი აქვს იქ ნათქვამი, ბევრი გამოკლება აქვს, რომ ესე იგი სვანური სვანეთშიო წარმართობის ენა იყო ქართული ენაო. წარმართობა ან ქრისტიანობამდე, ქრისტიანობამდე წარმართობა რო ხო იყო სარწმუნოება, იმის ენა ეს ივანე ჯავახიშვილმა დაადგინა, იყო ქართული ენაო. ასევე დაადგინა სამეგრელოში ქრისტიანობამდე წარმართობის ენა, ხეროთკი წარმართული იყო ფარნაოზისა, წარმართობის ენა იყო ქართული ენა, ეს დაადგინა ივანე ჯავახიშვილმა. სულ სხვადასხვა გზის, სულ სხვადასხვა კლევით მივიდა, ესე იგი ძველი წყაროები და ივანე ჯავახიშვილი ერთი და კიდე აზრამდე, რომ ესე იგი არსებობდა ძველი ქართული ნაცია, ქართველთა ერთობა, რომელიც მოიცავდა დღევანდელი თურქეთის ჩრდილო ნაწილს, მოიცავდა დღევანდელი საქართველოს და მოიცავდა ასევე კავკასიას. ანუ ქართველები იყო ძალზე დიდი ნაცია, ძალზე დიდი ერი იყო, რომელიც მოიცავდა მთელ ამ არეალს, უზარმაზარ არეალს.
Odesme dedi kopyla sakartvelu gamaxsende ekhla Nurmanlebadzis sitveli. Eupeo isel minda daubrunde ro dghevandeli kartuli historiografia. Da dasuli disertatsie historiografiashi. Smartlats dghevandeli tsatsdenilia soret ჩვენ ეროვნულ ინტერესებს, თუ შეიძლება ასე ითქვას, სახელმწიფო ინტერესებს, ანუ ქართული სახელმწიფოს ინტერესებს არ ემსახურება დღევანდელი ისტორიოგრაფიის ძალიან დიდი ნაწილი. იმიტომ რომ ინტერნეტ სივრცეში თქვენ ბრძანეთ მართალ და მეც გავმეორებ, არის შემოსევა ყოველ მხრიდან, ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან, დასავლეთიდან, აღმოსავლეთიდან. ფაქტიურად გამოდის, რომ ჩვენ რომელიც აბორიგენი, ანუ მკვიდრი ერი ვართ, რომელიც სახელმწიფო მართლაც გადაშლილი იყო, ესე იგი ორ ზღვას შუა, ჩრდილოეთიდან სამხრეთამდე, დღეს რაღაც შაგრენის ტყავებით შემცირებული, წართმეული სამაჩაბლოთი და აფხაზეთით, კიდი აქეთ გვედავებიან, გარშემო მყოფები. და ამას მარტო ერთი ადამიანი, ახლა თქვენ უდიდეს შრომას ეწევით კიდევ ახლა. არა, არა, ხალხი რა თქმა უნდა ბევრია. და თქვენი პასუხი მოსკოვის აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის დოცენტთან, ფატმა ტახმიევთან, სადაც აი პირდაპირ უთითებთ დოკუმენტებს, იგივე აიწერან რაც ბრძანეთ ჩრდილოეთ კავკასიაში აღმოჩენილ ქართულ ისტორიულ და არქიტექტურულ ძეგლებთან დაკავშირებით და ვერავინ ვერაფერს გასწორებ. ცი მე მაუწებს რომ ამაზე რაღაცნაირად სახელმწიფოც გაჩერებულია და გარკვეული წრეებიც გაჩერებულები არიან და მარტო იბრძით იმ არა ბევრი რა თქმა უნდა უზარმაზარი და რა თქმა უნდა კარგები და კარგები ძალიან ბევრი არიან ძალიან ბევრი არიან მაგრამ მე სვამინდა რომ ჩვენ კარგად ესე იგი მე მგონი ვიცით და უნდა ალბათ და ხალხიც ამბობს ამას, უკვე ხალხი ამბობს. მე მგონი შეცდომა იყო ის, რომ აბსურდებს უწოდეს აფხაზები. აი ყველაზე დიდი ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა იყო ესა. ახლა ესე იგი აფხაზეთის სამეფო ერქვა ჩვენ სახელმწიფოს, აფხაზეთის სამეფო იყო, აფხაზთა მეფე იყო, თქვა ეგინაც თამარი და დავითი და დიპლომატურაში ასე მოხსენებული. ხო და ახლა ეს ამ აფხაზ აბსურდებს გონიათ რომ თითქოს ეს არის და ახლა ვერ დაუთქეცებ მთელ დედამიწას რომ ეს აფხაზია და აფხაზი, იმიტომ რომ ყველა აფხაზი ეძახესა. შემდეგში აფხაზი არის, არავით არის აფხაზი ის არ არის. და ეს რუკები, ახლა ინტერნეტში იდება რუკები, წერი აფხაზ და სამეფო, თელ საქართველოს არის მიწიტებული. ესე იგი ჩვენი ადგილი აღარ არის, ესე იგი კავკასიაში. კავკასიაში აღარ არის ჩვენი ადგილი. და ესე იგი ახლა კავკასიელი ერი არ არისო, ქართველები კავკასიელები არ არის. ესე მოსული ხალხები და სხვა არის, სხვები არიან. კავკასიელები ჩვენ ვართ. ну, არ ვიცი, ალბათ ეს ფანტასტიკის სფეროს მეკუთრება მართლაც ისე მახსენდება ჩემი ლექსი საქართველოს ყველაზეა ქართველების გარდა. აი ეს მე ვფიქრობ რომ უპირველესი მიზეზი მაინც ის რომ მომავალმა თაობამ იცოდეს სიმართლე და ჭეშმარიტება არის განათლების სახელმწიფო პოლიტიკის შეცვლა და ეროვნულ საწყისებზე გადაყვანა. რომ ჩვენმა მომავალმა თაობამ იცოდეს სიმართლე და ჭეშმარიტება, რომ აუცილებელია სკოლაში ისევ რელიგიის სწავლება, აუცილებელია საქართველოს ეკლესიის ისტორიის სწავლება, რადგანაც მოდის მომავალი თაობა, რომელმაც არ იციან თავისი სამშობლოს ისტორია. აი სამშობლოს ისტორია არ იციან ელემენტარულად. სვეტი ცხოველი სად მდებარეობს ის არ იციან. ვახტანგ გორგასლის ძეგლი სად მდებარეობს სტუდენტს ეკითხები და არ იცის მეტეხის ტაძარი სად არის. არჩის ხატი სად მდებარეობს არ იციან. ეკლესიაში შემოდიან მოსწავლეები და აღსავლის კარიდან ზუბ შექცევით დგანან და ისე ართმევენ სადღეს. ამიტომ აუცილებელია მომავალი თაობის აღზრდა. სწორედ ეროვნულ ღირებულებებს და არა ამ ლიბერალურ ფაშისტურ ღირებულებებს. რომ გაისიგრძეგანო რომ ვინ წინაპრები ყავდათ რა ისტორიული გზა გამოიარა ჩვენმა ღვთისმშობლის წირხვედმა ქვეყანამ. ეს შემთხვევითი არ არის, ესე იგი ღვთისმშობელმა აირჩია თავის წირხვედმა საქართველო და თურმე აქ ქართველები არ ცხოვრობდნენ, არა ესე გამოდის ხო ლოგიკურად თუ ამ ჩვენ მეზობელთა შემოსევების ინტერპრეტაციებს დაუჯერებთ.
потом же открыл занят, так легко махсенда, ахла его эти дальше, то диссертанты кому уйдет, то рака сама конда асети, то и даусес китхва, так легко рухнул, то стало вот из религия, сколепши, там калбатом обзана, руара, с армоди аршезли барел там что-то хваши. Машина, мы сейчас собираем тут хиру, сиди, что-то тут что-то на том дойсало, тут сейсало, в Европе школа какая наша, сейсало. Когда ты университет, Европа сейсало де бурва. Когда не сейсало, да, сиди, да, это цели, ты что не сейчас цели, твору аром мы сакане вицио, мы титом ушо помазио, там мы наудлат вицио, британецио, англичио, а сейсало было религия сколепшие. Сиги, ахрен он дома это. Сиги, нахер мы сакши интернете саканги вот да нас артир дебо, ку ахле диди лака. Сэти титис дачера он да. Ко религиис историс саулат ко британечи. Хо, акрипау, то и куяр, то церия, а мы ворда, масала. Ро британечи хо, сиги то бере церия. Уэльши, Шотландияши, Англиши. Qualgan, sizga qolla donezi avtslebelia religiis savlada, axir tkhonotki dinda gamaxsenda. Sizga teologiya qolla savlaba qolla universitetshi, skolebshi, universitetshi, Saprangeti, Germaniya, Sabertsneti, Romineti, Bulgare, qualgan istavleba espaneti. Absolutats uqol gaizda tagiskand. Khoda, mrez metsnaraxi mak. Chemi megobris shvilebis savlobden, ai chemi megobris Giabliadze shvilebis savlobden Britanetshi da ikto savlobden amsak. Да, еще на таком яро. Если ги школи си мотаа пеби, варде були би церија, еко церија. Варде були кога ши оржуру ми укано неглеси ашио. Если ги инги британечи. Ахле има нешто зукое. Ахсаулис кари раарде, рогорде еткорот ки така ахсаулис кари зукот. Ахле британел баицис. Да картул баицис. Картул баицис. Британел баицис. Да картул ебс голи едро. Есари чамор ченело ба. Ту религија са саулис школа ши. Асе гаурцели, сатом касае, ахла гаурцели, сара ерте узати целизади, арасорат. Тој е тоа Европа што ама сара саулија, другор ше излебо, сега е серцхолиарис, религиис, саула школа. Либерално рече тебе би. Хода, мере и кој дама интереса. Руси, чиј мезобел како не пшео горарис. А сега на ахе сомхечи, сомхечи царија. Сомхечи, ара ту религиис, јогат е историја, ара ме сомхечи секлесис, историја саул де буле, ме охот еклесис, ме тертам де класи. Чато дар савал да бу. Да хартула таз гаму се, пскинувале гаму се, но ми дадо кое абсурд, када се нош се има ти у пскинувале перади гаму се, ма сокет секлеси си историја. А се само хо бавши мак олам си стави си историја, стави секлеси историја зам пскинувале, таа зале се кер чон савет, каргат. Ахло унаке Азербайџан шет кое се гаи се зале каргат, мене унаке Русе чи чен мезобар. Ек церија ро, а се исауле бај, тоа ткор драст кот кот. Хвал евро, евро баш, а се ахе ис, еси шотла има широко, Испанија чи, на колку Португалија чи, Испанија чи колку колку церија, ам дуне зе ткоа тера, керти сакани, сакор сакани, релига шур сакани, та колку чаутрулија. Та е ткоа онда, ами згамо кое та Русе чи исауле банот, касе тауси мартле бен, ткоа мајс. Болшевикури исхо го акцион менталитети да се ерцхинебат болшевикури сваташонис русетис ყველა აი ქალაქში ეს იქი დიდ ქალაქებსაც კი არა აი როსტოვში სარატოვში ჩელიაბინსკში ახლა რომ იძახიან ხო ამ მათ უნივერსიტეტებში ყველგან ისწავლება თეოლოგია ის მეთქვა ყველგან თავისი პროგრამები სილაბუსები და ყველაფერი და ასევე ჩეხოსლოვაკიაში, ბულგარეთში მეც ვნახე, ყველა მე დავიტერესდი ესპანეთში და ყველგან ისწავლება. Да чуета на то конија. Чуета не чанергес, чанергес аклајем џуфемо. Шо ара е сирсхулија, рока религија. И сауле буде школа што се. Религија сако, религија сакато секлеси историја онда и сауле буде. Се гур сомкачи и сауле. Аутсиле блат, аутсиле блат. Аклај е сега батонваја. Сега ме укон тоа арвеси. Албат ја тканте гетсе чемзо укати си тро. А сад се чуно артакла, шено баши. Еси хо, сегит кенегизис мушагта клуби, асе ерко. Културис сахли. Културис сахли. А пон комунисте вистрос. Та руце да албатурис, амброс хилаја. Их цари емис сабутевши, сасавртус. Ми ухонес, сеги га мосамартли, ай дажда, ану ак га самартлис. Ай ам шено баши, ту ес наудлат и шено барис. Диах, и шено ба. Аси ак га самартлис, амброс. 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 Амброс хилаја, ам шено баши. Гарса вартлес, хода, ај рогори хо
რასაც ესე როგორც ჩვენი მაცხოვარი იესო ქრისტე ერთკვირას ესე იგი დიდებით შეხვდნენ მზობას ესე იგი იესო ქრისტეს მეორე კვირას ხო ჯვარსაციო ეძახოდნენ ასე იყო ესე იგი ჩვენი ხალხის ესე იგი იმიტომ აბროსხელაია რომ მოყავდა თუ ესე იგი ხალხი უყუროდა ეჩხუბებოდა რომ თქვენ მოღალატეებო თქვენ ის აბროსხელაიას აღარ ვიტყვი ახლა ესე კიდე რაი ჩადიოდნენ ესე იგი რაღაცას ესწროდნენ კომუნისტების საქეზებს და ხალხიც ესე იგი შეიცვალა მე ესე შეურაცხყოფას აღერებდნენ ამბროსის პატიმარ ამბროსის აქ რაოდიოდა ესე იგი გზაზე შეურაცხყოფას აღერებდნენ მაგრამ ამბროსი უპასუხა აი აქ ამ შენობაში ზარზე გმირულად ესე იგი უნდა დათქვათ რომ ესე ეს შენ დაწერილი თქვი რომ შენ დაწერილი არ არის და ვიღაცამ გაიძულა და მოთხრა არა ყველა სიტყვა რაც მე გენევის კონფერენციაზე წარვადგენე მასალა რაში წერია რომ საქართველოს დაპყრობილია რუსების მიერ და უნდა გავიდეს რუსეთის ჯარი საქართველოსთან და ესე ქართულმა ხალხმა თვითონ დაარჩიოს თავის საკუთარი მთავრობა როგორც მას ნებავს ეს ყველაფერი ჩემი დაწერილია რომ თქვენ ხართ ოკუპანტი რუსები ეუნება ესე არა ესე იმათ უნდათ რომ ესე აი შენ გაგშეგიმსუბუქდებაო მდგომარეობაო თუ იტყვი რომ შენ დაწერილი არ არისო და ეს ძალიან რა თქმა უნდა გმირულად ძალზე გმირი იყო ეს ჩვენი პატრიარქი ამბროსი და მაშინ ამბობდნენ ჩვენი პატრიარქები რომ ისეთი მძიმე მონობის უღელს ადგამენ ქართველ ერს ბოლშევიკები რომ ზნეობრივად ეს ერი ესე იგი ძალზე უკანწავა და ზნეობრივად ძალზე დაკარგავს თავის სახეს და მე მგონი ყველაფერი ეს ჩვენი ისტორიოგრაფია კი არა ყველა მომენტი და ყველა ის რომ ძალა აღარ აქვს ხავს ენერგია არ არის იდეა აღარ არის რაღაც სიყვარული არ არის მე მგონი იმედი იქიდან მოდის მაგრამ ჩვენ ეს უნდა დავძლიოთ ღვთისმშობლის ღვთისმშობლის ერი ვართ ღვთისმშობლის ნაცია ვართ უარესი მდგომარეობა იყოს ძალზე ბევრი ძალზე უარესი მდგომარეობა იყო მაგრამ ღვთისმშობლის და ღვთისმშობლის ჩვენ მოვიდით დღემდე და კიდე დიდხანს ათასეულობით წლებით ივლის გამარჯვებული ქართველი ერი და ისე როგორც ბოლშევიზმის შემოტევას გაუძლო ღვთისმშობლის ძირხვედმა ქართველმა ერმა ისე გაუძლებს ლიბერალური ფაშიზმის შემოტევას და გადარჩებით ამინ სამწუხაროდ დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოთ და ჩემი უძვირფასესი სტუმარი ფრიად ღვაწმოსილი მეუფე ანანია ჯაფარიძე მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ ჩემო ქართველებო გულწევთ